Osman Radio Ardai Dardos Diak Etersha Radio Dueti Takostan Ertad Mogisalmebit Qolas Kidev Ertkhel Mokle Dghevandel Dges Ertad Vatarebt Da Amsurs Tsarmogidgina Chveni Gadatsemis Rigit Pirveli Stomari Uniciyeresi Uamravi Simgheris Avtori Da Shemsruleveli Uniciyeresi Martlats Musikosi Tamuna Aladashvili Romelis Dges Gvestomra Estomra Ardai Dardos Da Gadatsemas Radio Dueti Takostan Ertad Tamo მოგესალმები. მოგესალმები. თაკო, მოგესალმები. როგორ ხარ? საღამო მშვიდობის. გილოცავთ ახალ წელს. მადლობა მეც. მაქვს იმედი, რომ ძალიან ბევრი კარგი სიმღერა იქნება 2020 წელს. 2020-იანი როგორია? 2020. დარწმუნებული ვარ, კარგი იქნება. კრები თავის. კარგი შეკრება არ ვიცი და 2020 იყოს. კარგი, თამო, ეხლა მითხარი როგორ შეხვდი ახალ წელს, აი როგორ დაიწყო ეს წელი შენთვის? ახალ წელს შეხვდი საკუთარ სახლში უკვე. და წელი დაიწყო არაჩვეულებრივად, ეს იყო ყველაზე ისეთი. ანუ ოჯახურად შეხვდი? ოჯახურად? კი, რა თქმა უნდა და სახლში წელი დაიწყო ძალიან კარგად, პოზიტიური განწყობით, იმიტომ რომ რაღაცა წელს ვიწყებ სიახლეებით, ძალიან ბევრი სიახლე მაქვს და მოდი აი ამ სიახლებზე ვისაუბროთ ჩვენს ეთერში. კარგი, მოდი. გავახაროთ შენი თაყვანისმცემლები, ყველა ის ადამიანი, ვისაც უყვარს შენი შემოქმედება, შენი სიმღერები. კი ბატონო. მოკლედ, წელს ვიწყებ პირველ რიგში ახალი სიმღერებით. ახალი პროექტებით. ისრაელში ყოფნისას დაიწერა ეს სიმღერა, რომელიც დღეს მოგიტანეთ და ამასთან ერთად პარალელურად შეიქმნა სიმღერა ინგლისურ ენაზე, რომელიც მე როგორც ვიცი წლის ბოლოსკენ იყავ შენ ისრაელში, ხო მასია თუ არ ვხდები? სექტემბერში. და სიმღერა რაღაც ძალიან უფრო ესე თემატური გახდა. ძალიან ბევრი ხანძრების გამოძახილი იქნება ალბათ. სიმღერის შინაარსი ესეთია, რომ უსმენ სამყაროს გულისცემას. აი ამ ყველაფერში მუსიკაც და ტექსტიც თითქმის ერთი მთლიანობა. ამ სიმღერას რაც შეეხება, ალბათ ჩავწერ მარტო, მაგრამ ეს სიმღერა ემზადება კონკურსზე წასასვლელად. ოჰო. პოლონეთში. და ეს კონკურსი წელს გაიმართება თავისთავად. წელს გაიმართება მაისის თვეში. ვემზადებით უკვე ახლა ნელა კეთდება არანჟირება და ამ სიმღერას ჩემთან ერთად შეასრულებს თუ მე შევასრულებ მასთან ერთად. ხო, ნუ რა მნიშვნელობა აქვს დუეტი? ლუკა მარგველაშვილი, რომელიც არის შიშიშემო პირი და არის უნიჭიერესი ბიჭი და ორი სიმღერით მივდივართ ამ კონკურსზე, მოკლედ რომელიც მაისში იქნება პოლონეთში, ხო? და მე მითხა წარმატებები გისურვო, ნუ ეს ინფორმაცია ექსკლუზივის სახით გაჟღერდა ჩვენს ეთერში და გიგულ შემატკივრებს აუცილებლად. მადლობა, ეს იქნება ლუკას გამარჯვება, მე ესე ვფიქრობ და ზოგადად საქართველოს გამარჯვება და თქვენი ერთობლივი გამარჯვება, მე ესე ვიტყოდი ჩემო თამო. კარგი, მე ვიცი რომ სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, მოდი ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. აქვე შეგახსენებთ რომ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს უდარდელ ტალღაზე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არდაიდარდო.